აი გამოვედით ჩვენც უკვე წითელი ყაყაჩოების სეზონი, ძალიან ლამაზი მინდორი, თელეთის გიორგის სახელობის შავნაბადას ეკლესიის ფონზე. და ახლა მოვიწყვეთ ჩვენი კომფორტი და გადავიღოთ კარგი ვიდეოები. ყაყაჩოების სეზონი მოსულა, ძალიან კარგი გარემო დაგხვდა დღეს, გამოვედით, მოვიწყვეთ. პატარა ოჯახური იდილია მოვიწყვეთ. გულახდილად რო გითხრათ, ფუჟერი ღვინით, მოეფერეთ, მოვესიყვარულეთ ერთმანეთს. რადგან ცოტა ნიავია და სიუა, ცოტა ტყის ფონი და მომზადება საჭმლის ცოტა მოუხერხებელი იქნება. გადავინაცვლეთ სახლისკენ და ნახოთ რა გამოგვივა. შევეცდებით რაღაცა ისეთი მოვამზადოთ, რაც თქვენთვის საინტერესო იქნება. ახლა ჩვენ ვართ ჩვენს მეგობართან, ძალიან მაგარ ადამიანთან სტუმრად. და ვყვებით ეს საკუთარი სახლის ფუსფუსით და სილამაზით და სიკარგით. რამდენად კარგია საკუთარი სახლი. აი ესეთი ამბავია აქ, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით. და სულ ცოტა ხანში დავიწყებთ რაღაცა ჩვენებურ ფუსფუსსაც. ესეთ ჩვენი ხოხბები.
ჩვენ აქეთ საქმეს მიხედოთ. ეს ჩვენი ერთი დღეც ჩავამთავრეთ. ვფიქრობ, კაი დღე გამოვიდა. ჩვენ ძალიან ყვაყოფილები ვართ, დადებითი ემოცია წამოიღო. ყაყაჩოები და ყვავილები ყოველთვის კარგია და არა მარტო ყაყაჩოები. ცხოვრება ბედნიერებაა. ყოველი დღე გვიხარია ჩვენ, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება იგივე შანსი, იგივე სისხარულის შანსი აღარ მოგვეცეს. მოკლედ, family travel-ი თქვენ გვერდით არის. ჩვენ არ ვართ სასწაული ხალხი, ჩვენ ვიღებთ ჩვენ ყოველდღიურობას, თუ ეს ყველაფერი მოგწონთ, დაგვილაიქეთ, დაგვიკომენტარეთ, შეგიძლიათ იდეები შემოგთავაზოთ, რა კერძი სურვებდით ან საათ და ჩვენ შევეცდებით რეალობად ვაქციოთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ჩვენთვის ეგ დიდი мотивация იქნება. დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.